Ნუცუბიძის პლატოზე გარდაცვლილი პაატა პავლიაშვილის საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმედღეს თბილისის პროკურატურაში დაკითხეს. ნოდარ შანიძე უწყებაში უკვე მეორედ დაიბარეს და დღესის ადვოკატთან ერთად გამოცხადა. Ამბობს, რომ ორი საათის განმავლობაში გარდაცვლილი პავლიაშვილის მეგობართან მომხდარი ჩხუბის შესახებ ეკითხებოდნენ. ასელ დაბრუნდაშვილი არკვევს დეტალებს. Да, თბილისის პროკურატურაში ცოტა ხნის წინ დასრულდა ნოდარ შანიძის გამოკითხვა. Ის დაახლოებით 2 საათის განმავლობაში იმყოფებოდა ამ უწყებაში. გეტყვით, რომ ნოდარ შანიძე ფიგურირებს ნუცუბიძის ფერდობზე გარდაცვლილ პაატა პავლიაშვილის საქმეში, თუმცა გამოკითხვის დასრულების შემდეგ შანიძემ ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ გამომძინებს მასთან შეკითხვები არ ჰქონდათ პაატა პავლიაშვილის გარდაცვალებასთან დაკავშირებით, როგორც შანიძე აცხადებს, მას შეკითხვები დაუსვეს იმ კონფლიქტთან დაკავშირებით, რომელიც მან ნამდე მოხდა ნუცუბიძეზე იმ საცხოვრებელი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც მას მოუვიდა გარდაცვლილ პაატა პავლიაშვილის მეგობარ გიორგი კოპალიანთან. როგორც ნოდარ შანიძემ განაცხადა, ამ კონფლიქტის მიზეზების შესახებ მან გამომძებლებს დეტალური ინფორმაცია მიაწოდა. პავლიაშვილის შესახებ არაფერი არ გვილაპარაკია, მხოლოდ იმ კონფლიქტის დაობაზე იყო საუბარი, რამაც განაპირობა იქ პატრულის ამოყვანა და რასაც შეეწირა მას. რაზე მოგივიდა ჩხუბი თქვენ, რასთან დაკავშირებით? ის მუთხარი, რაც ვიცოდი ჩხუბის თაობაზე, მხოლოდ ჩხუბის თაობაზე. რაზე მოგივიდა ჩხუბი? რაზე მოხდა ჩხუბი? ხომ შევძიცგილავდით, აკი აღნიშნეს წინა ინტერვიუებში ორი ადამიანი და გამო. რატო შევძიცგილავდით? რა იყო? იმიტომ რომ ის არის პათოლოგი. თვითონ მაჩვენა პავლიაშვილმა ის ფსიქოტროპული მედიკამენტები და ისიც მითხრა, ჩემი ხელით ყავს გამოძახებული სასწრაფო დახმარება და ხოვე გადამიყვანე ჩიქები. თქვენთან არ მეგობრობდა პავლიაშვილი და რანაირად გაგა? ეს იყო მისი მხრიდან გულაჩვილება, მე არ ვარცხონებდი მას, არ ვესალმებოდი მას და ხდება ხოლმე ადამიანის ცხოვრებაში, როდესაც მას აუჩვილდება გული, უნდა რაღაც შემოაბრუნოს, ინადი აქციოს მეგობრობად და ამიტომ მოხდა ეს. დღევანდელი დაკითხვა პაატა პავლიაშვილის გარდაცვალების საკითხს არ ეხებოდა საერთოდ. ეს ეხებოდა საკითხს, როდესაც კონფლიქტი მოუვიდა ჩემი დასვის ქვეშ ყოფს აბსოლუტურად სხვა მეზობელთან. შესაბამისად, ამ საკითხებზე იყო კონკრეტული შეკითხვები, რა მოხდა, ვინ რა შეურაცხყოფა მიაყენა, რა დაზიანებები მიიღო, მიიღო თუ არა საერთო დაზიანებები. თქვენ ვინ დაგიქირავთ ბატონ ნოდარისთვის? ბატონი ნოდარის ოჯახმა, რა თქმა უნდა, და ეს არის ჩვენ შორის, ესე რომ ვთქვა, ადვოკატსა და მხარეებს შორის კონფიდენციალური მისმა ოჯახმა. არა, მან თქვა, რომ მე არ ვიცი ხომ. ოჯახმა გადაწყვეტა. ნოდარ შანიძესა და გიორგი კოპალიანს შორის მომხდარ ინციდენტს თბილისის პროკურატურა იძიებს პაატა პავლიაშვილის საქმესთან ერთად, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ამ საქმეების გაყოფა მოხდეს. დღეს ნოდარ შანიძე, რომელიც საქმეში ერთ-ერთი მთავარი მოწმე არის, ინტერესების დამცველთან ერთად გამოცხადა თბილისის პროკურატურაში. შანიძე აცხადებს, რომ ადვოკატი მას ოჯახმა უქირავა.